გასულ კვირას ეგრეთ წოდებული ნაციონალური საინფორმაციო საშუალებები მკითხველსა და მაყურებელს ქვეყანაში მიმდინარე უპრეცედენტო, გრანდიოზული და სხვა აღმატებითი ეპითეტებით შემკული აღმშენებლობა განვითარების პროცესების გარდა ძირითადად მოსკოვის ამბებს უყვებოდნენ. რუსეთის ახლადარჩეული ძველი პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ განვითარებული ამბები საქართველოს პრეზიდენტის სახალისო, მაგრამ მაინც ძალიან ერთგვაროვან გამოსვლებზე ბევრად უფრო საინტერესოა. მით უმეტეს ქართული ნაციონალური არხების გაშუქების სპეციფიკური სტილის გამო. არსებობს მოსაზრება, რომ საბჭოთა, მათ შორის ქართული საბჭოთა ხელოვნების წარმატების მიზეზი გამარჯვებული სოციალიზმის ქვეყანაში არსებული ტოტალური ცენზურა იყო. წერლებს, რეჟისორებს, მხატვრებს სისტემა პრაქტიკულად ყველაფერს უგზავნებდა. არაგზავნული თემები ძირითადად კომუნისტური პარტიის ბრძნული გადაწყვეტილებებითა და საბჭოთა წყობილების უპირატესობებით შემოიფარგლებოდა. შესაბამისად, როგორც ხელოვნების კრიტიკოსები ამტკიცებენ, საბჭოთა არტისტებმა სპეციფიკური, ალეგორიული სახელოვნებო ენა შექმნეს. ენა, რომელიც მათ საშუალებას აძლევდა არაპირდაპირი, იგავური მეთოდებით მოეთხროთ მაყურებლისთვის და მკითხველებისთვის ქვეყანაში არსებული პრობლემების შესახებ. საქართველოს დღეს ძალიან გავს გვიან საბჭოთა კავშირს, ისეც როგორც ჩემი თაობის ადამიანებს ახსოვთ. თავი დავანებოთ ცენზურას. გაუთავებელი საუბარი შეენების, პროგრესის, წარმატებების შესახებ ნაციონალური არხების საინფორმაციო გამოშვებებში. პრეზიდენტის უსასრულო გამოსვლები გაუგებარ თემებზე. მთავრობის ახალ-ახალი ინიციატივების ტირაჟირება, პროგრამა ვრემიას საუკეთესო ტრადიციებს იმეორებს. იმავე ტრადიციის ნაწილია კონკრეტული ქვეყნის ამოჩენება და იქ მიმდინარე ყველა ნეგატიური მოვლენის უსასრულო განხილვა. საბჭოთა კავშირისთვის ასეთი ქვეყანა უპირველესად ამერიკის შეერთებული შტატები იყო. იმათ, ვინც 30 წელზე უფროსია, ნამდვილად ემახსოვრებათ ამერიკელი ექიმის, ჩარლზ ჰაიდერის თეთრ სახლთან შიმშილობის ეპოპეა. ჰაიდერი თითქმის 9 წლის განმავლობაში შიმშილობდა და მთელი ამ დროის განმავლობაში საინფორმაციო პროგრამა ვრემიას უცვლელი გმირი იყო. საქართველოს კაც თავისი ანტაგონისტი, რუსეთი. ამიტომაცაა, რომ ქართული ტელევიზიების ეთერში, სადაც საერთაშორისო ამბებად ძირითადად ბოლივიასა და გვინეაში მომხდარი ავტოკატასტროფები სახდება, ჩვენ ჩრდილოელ მეზობელს განუზომლად დიდი დრო ეთმობა. ხშირად ადგილობრივ ამბებზე მეტიც კი. ამასთან ყოველთვის ნეგატიურ კონტექსტში. რუსეთის მიმართ ასეთი ტიპის ინტერესის მთავარი მიზეზი ცხადია პროპაგანდაა. ძალიან მარტივი ლოგიკური ჯაჭვია. რუსეთი ცუდია, რუსეთი ჩვენ გვებძვის, ცუდი კარგს ებძვის, ესე იგი ჩვენ კარგები ვართ. თუმცა ბოლო დროს სულ უფრო ხშირად ვფიქრობ, რომ საქმე ასე მარტივად არაა და შესაძლოა ისევ დადგა დრო, როცა ჟურნალისტებს ახალი ამბების ადეკვატურად გადმოსაცემად ალეგორიული აზროვნება სჭირდებათ. რთულია ოდნავ სადად მოაზროვნე ადამიანმა ვერ დაინახოს, რომ საქართველო და რუსეთი მოვლენების განვითარების თვალსაზრისით ძალიან გავს ერთმანეთს და რომ მიხეილ სააკაშვილი, ზაზა შათირიშვილის ტერმინს თუ გამოვიყენებთ, წარუმატებელი პუტინი, პუტინი კი წარუმატებელი სააკაშვილია. სააკაშვილსაც ძალიან სურს რაიმე მანქანებით, როგორც თვითონ ამბობს, 2-3-4 წლით შეინარჩუნოს ძალაუფლება. მაგალითად, გაპრემიერების გზით, როგორც ეს ვლადიმერ ვლადიმერის ძემ გააკეთა. ქართველი ჟურნალისტები, მათი ნაწილი მაინც ამაზე ღიად ვერ საუბრობს, ისევე როგორც მშვიდობიანი მანიფესტაციების დარბევაზე საქართველოში. ამიტომაცაა, რომ ქართულ ტელეეთერში სულ უფრო მეტ დროს რუსეთის ამბები იკავებს. იგავ არაკის მთავარი წესიც ხომ ისაა, რომ პირდაპირ არასდროს ილაპარაკო კრიტიკის უშუალო ობიექტზე.